თბილისის მერის და კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით სამების ტაძრის ახალგაზრდულ ცენტრში პირველი პროფესიონალი ქართველი მოცეკვავის ალექსანდრე ალექსიძე სონღულაშვილისადმი მიძღვნილი გამოფენა გაიხსნა. ექსპოზიციაზე მოცეკვავის ცხოვრების და შემოქმედების ფოტო და დოკუმენტური მასალებია წარმოდგენილი. Ეს ასე იგონებს საქართველოს ქორეოგრაფია და არა მარტო საცეკვაო კულტურა, იგონებს მთლიანად ქართული კულტურა და კულტურა მთლიანად. იგი დაურწმუნდებით ყველა, რომ მისი ღვაწლი ნამდვილად დიდი იყო. აღზარდა ძალიან ბევრი ქორეოგრაფი და მოცეკვავე. ეს ადამიანი იყო პირველი ქართველი ადამიანი, პირველი, რომელმაც ცეკვა დაარსა პროფესიულ დონეზე, შექმნა პირველი სტუდია დაარსა და ასევე ამ ადამიანმა 1895 წელს ჩამოიტანა ოქროს მედალი პარიზის ეთნოგრაფიული მუზეუმიდან.